აჰა. სულ შევჭამდი მაგას. მოდი, რახან ამ დღეში ვართ. აბა გასინჯეთ რომელიმე, ეხლა ნახეთ, უყურე, აიღეთ და აუცილებლად გასინჯეთ შემწვარი ისა რა ქვია, ნიორი. ეს ბატონო ვანომ მოგვაწოდა, ეგ იდია. მ. ოდნავ ნივრის გემო გაკრავს. ნიორს? ხო. ჯეს მე მამწარებს დედას. ნიორს. ო, ნიორს, მაგრამ აბა რისი გემო უნდა ნიორი, არა, აბა ისე შეჭამე ნიორი. ე. რისი გემო უნდა გქონდე? კარტოფილის გემო ხო არ ეკნები? ხო და უნდა ვარ, მეთქი ოდნავ. ერთხელაც შემომეცნემები, მერე ნახავ. არ უნდა გქონდე. მოხუც მამაზე. რა მოხუც მამაზე, რისი გემო უნდა გქონდე? მოდი ჩვენ ტყემალის დავასხათ აქ. მ? ტყემალში ჩავადე, როგორია? აი. კარტოფილის გემო. მოდი ბატონებო, აი ამ ჭიქით ხალხთა შორის მეგობრობას გავუმარჯოს კორეელების თამადობით. ჩვენ არაფერს არ გვიშლია. ოღონდ ჩრდილოელები ძალიან ცოდუნი არიან, იქ ვიღაცა საიზღრები აზიან თავზე. იმ ხალხს აქ კორტნიან. აქეთ კიდევ მშვენივრადაც ცხოვრობენ. გახსენიყვენ მაგ უბედურობას. იმათაც კარგად ეცხოვრათ, ჩვენც კარგად გვეცხოვრათ, რა დავაშავეთ. მაგა დამადობით, ხო? ყველა კაი ხალხს გავუმარჯოს და ყველა ერთს გავუმარჯოს ამ ქვეყანაზე, ცუდი არის არ არსებობს. ცუდიც არის, კარგიც არის, ყველგან. მაგრამ ზოგიერთ დამპალ ქვეყანაში მეტი ცუდია, გამიგე? ზოგიერთში კიდე ვინც ღარიბად ცხოვრობს, მეტი უტვინოა. გამიგე, უტვინ ადამიანი ვერ იცხოვრებს.